მოგზაურობის მადლობა ურექსში დროისთვის. მოკლედ ავტო ფლობელთა მესამე პირის პასუხის გებლობის დასწრება სავალდებულო, რომელიც არის ჟურნალისტიკაშიაც მოდი ნახევარი ეგ თემა რა. ხო. უკვე მეცინება ჟურნალისტი რომ ახსენდება. ხო და მეც რაღაცა მგონი ხომ რომ სუ მომყვება ეს თემა ბავშვობით ჟურნალისტიკაში. მე ინდუსტრიალურ ხო ამაზე. კანონი იყო პარლამენტში, მაგრამ დღეს უკან არის გაწეული ეკონომიკის სამინისტროს თავიდან დაამუშავებს, ვიცით. რა იყო მიზეზები, რატომაც უკან გაწევა მოხდა? როგორც ვიცი, იყო შეხვედრა სადაზღვეობთან, ყველა იყო სადაზღვეო. რა ფორმალური პროცესი დაწყებულია მუშაობა, განსხვავებით სხვა წლებისგან, ჩვენ სხვა დინამიკა ქონდა პრინციპში ამ კანონთან დაკავშირებით. ნახოთ ახლა რა როგორ წავაწინ ეს საქმე. იმედი გვაქვს, რომ საქართველო აღარ იქნება ახლა მომავალში იმ თითზე ჩამოსათვლელ ქვეყანათა რიცხვში, სადაც ავტომფლობელის პასუხისგებლობის სავალდებულო კანონი არ მოქმედებს. ეგ არახოლ ჩვენს რეგიონში, აი აფრიკის ქვეყნებშიც კი, ყველგან თემ სოფლიოში ძალაშია ეს კანონი და ზოგადად აი რისკიანი საქმიანობების პასუხისგებლობა სხვა რო დააზარალო, რო სხვა საუნდა ზღაურდეს მოკლედ ზიანი. აი ამაზე არის საუბარი. მილიონ ავტომფლობელი, სადღაც 1,200,000 ავტომობილია დარეგისტრირებული საქართველოში დღეს და შეეხება ყველა ავტომფლობელს, მოკლედ სადაზღვევო ბენეფიტი, ასე ვთქვათ, აი გავრცელდება საზოგადოების ყველაფენაზე, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ვინც კერძო დაზღვევით სარგებლობს იმასაც. კი, ეს მექანიზმი გაუჩნდება თავდაცვით ყველას. კერძო დაზღვევით ვინც სარგებლობს, თუ არა აქვს იგი მესამე ფასის პასუხისმგებლობის დაზღვევა, იქ ჩაერთვება? ხო, მოკლედ აქ შეიძლება განსხვავებული ლიმიტი იყოს და მოკლედ ჰარმონიზაციაში უნდა მოვიდეს, ესეც რაღაცა ტექნიკური ამბავია. მოკლედ ყველა არის დაფარული. მეორე არის მნიშვნელოვანი ის, რომ no fault-ის კანონი, ესე იგი პირობა მოქმედებს ანაზღაურება ყოველგვარი გამონაკლისების გარეშე. ხო იცი თქვენ, რომ ყველა სადაზღვე კონტრაქტში არის აღნიშნული ან რისკები, ან მდგომარეობა, რა შემთხვევაშიც არ გაიცემა სადაზღვე ანაზღაურება. აქ კი ეს შეზღუდვა არ არის, რომ მივიღოთ აი აბსოლუტური საყოველთაობა. საინვესტიციო მიმზიდველობა, გორნაირი. ერთი რო თვითონ სადაზღვეო ბაზარი ხდება საინვესტიციო მიმზიდველი, დღემდე როგორც ვთქვი, მხოლოდ ჩვენ ვენის სადაზღვეო ჯგუფი არის ერთადერთი საერთაშორისო ინვესტორია ბაზარზე. მეტი არ შემოდის არავინ, იმიტომ რომ ეს ბაზარი არ არის საინტერესო პატარა ინვესტორისთვის და არ მოქმედებს თითქმის არცერთი საავადებულო ხაზი. ეს ერთი. მეორე, უცხოელი ინვესტორისთვის არ აქვს მნიშვნელობა დაზღვევა თუ სხვა. უცხოელი ინვესტორისთვის უბრალოდ მართლა გასაუგნებელია, რომ ესეც იღებენ, რომ ეს კანონი არ მოქმედებს ამ ქვეყანაში. თან დიდი ხანია გაუგნებულები არიან. დიდი ხანია გაუგნებულები არიან. და ფიქს მისცემს ახალი პირდაპირ ინვესტიციების შემოსვლის და სამუშაო ადგილების შექმნის. ერთი კანონის მიღება და შემდეგ ამ კანონის მიღება, მიმღებლობა, რომ მაღალი იყოს მოსახლეობაში და საზოგადოებაში. ამიტომ რაც გეგმავთ თქვენ, ერთი კერძო სექტორი, სახელმწიფო, აი რა როლი აქვს კერძო სექტორს სახელმწიფოს, რომ მაქსიმალურად კარგად გასაგებად იყოს ასწინი ადამიანებისთვის, რომ სავალდებულო გადასახადი, რომელიც მათ ექნება, არის სიკეთე და არა პროტექტი. ჩვენ რამდენიმე გამოკითხვა გვაქვს ჩატარებული ჩვენი ძალების საზოგადოებრივი აზრის და იკვეთება თითქმის ერთსულოვანი დადებითი დამოკიდებულება მცხოვრების მხრიდან, როდესაც ეკითხებით, რომ სურთულო რომ იყოს დაცული იმ შემთხვევაში, თუ სხვა დააზიანეთ, ანუ თქვენს ნაცვლად სადაზღვეო სექტორმა, სადაზღვეო კომპანიამ აანაზღაუროს ზარა. ამის როლი არის ძალიან დიდი და დადებითი დამოკიდებულება. თან უნდა გავითვალისწინოთ, რომ ტარიფი იქნება უაღრესად ხელმისაწვდომი, რადგან საყოველთაოა და ეს უზრუნველყოს მოკლედ აი ამ მოცვის თვალსაზრისით, რომ შევძლოთ ნორმალური ტარიფი შევთავაზოთ. და მეორე, აი ჩვენ შემთხვევაში მაგალითად და ასევე სხვა სადაზღვე კომპანიები წერიდებიან მაგალითად ტაქსების დასხვებას და ტაქსებისთან აი ძალიან დიდი მოთხოვნა იმისა, რომ ეს იყოს დასხვეული. ანუ თავისთავად მოთხოვნა არსებობს ძალიან მაღალი და ანუ მიმღებლობა
არსებობს ძალიან მაგალი. ახლა უკვე ჯერი უნდა მიდგეს იმაზე, რამდენად შეძლებ ჩვენ სახელმწიფოსთან თანამშრომლობით დავარწმუნოთ მძღოლები, რომ ეს დაზღვევა მოუტანს სიკეთეს, რომ პროცედურულად არის უმარტივესი და შევძლოთ ასე ვთქვათ საზოგადოებრივი ესეთ ფონის შექმნა, რომელიც სასიკეთო იქნება ამ კანონის უმტკივნეულო დასრულებისთვის. მე სხვათაშორის პირადად მაგის პრობლემას ვერ ვხედავ, რომ აქ იყოს რაღაც დიდი წინააღმდეგობა. ხო, მაგრამ მასშტაბში რომ შევხედოთ, ძალიან მასშტაბური რეფორმაა, თუ გავთქვა ესე ვთქვათ, მოცვას ადამიანების და ავტომობილების რაოდენობრივად რომ ავიღოთ. დიდი რეფორმა, იგივე მაგათი პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება, რომელიც ჩაირთო, ისიც დიდი რეფორმაა, რომელიც აი რაღაც ეტაპზე გაიჭედა. რომ არ გაიჭედოს იგივე ეს რეფორმაც, რა მექანიზმები ასე ვთქვათ, ერთი კანონში და მეორე თქვენ ზოგური მუშაობთ. ასევე კონკრეტიკაზე ვერ ვილაპარაკებ, ჩვეულებრივად როგორც ყველა სხვა კანონის ხსრულებისთვისაც ახაც იქნება აუცილებელია, რა თქმა უნდა, აკონტროლებელი ორგანოების ჩართვა. მეორე ის, რომ ჩვენ ცნობიერებაზეც უნდა ვიმუშაოთ, რომ კარგად დავარწმუნოთ ხოლები ამ კანონის კეთებში და მესამე, აი რა ეს ბენეფიტები საუბრობდი, მესამე გამოგჩა ის, რომ თვითონ საგზაო უსაფრთხოების დონე დაიწევს საქართველოში, რადგან სადაზღვე კომპანიები უკვე ორგანულად იქნებიან დაინტერესებულები, რომ ამ მასშტაბზე რადგან გავდივართ, რომ საგზაო უსაფრთხოების წესები იყოს დაცული და იყოს ნაკლები რისკი. 24-დან უნდა ჩაიხდოს წესი ინვესტორებთან ურთიერთობა. თუ შემოდგომანდაც მოესწრება, თუ ეხა მიიღო პარლამენტმა, ანუ მომზადებას. ჩვენი სურვილია, რომ წელს მაინც მივიღოთ და აღსრულება დაიწყოს წელსვე, რაღაცა ისეთი პრინციპია აღსრულების, ხო, ცოტა ერთბაშად არ ხდება შემოსვლა, ნაწილ-ნაწილ, რომ ადამიანებს მიეჩვიონ ამის თანერგვის პროცესი არის ოდნავ განსხვავებული, რომ ყველაფერი მოხდეს პრობლემის გარეშე, მაგრამ აუცილებლად ფიქრობთ, რომ წელს მაინც უნდა მივიღოთ, განსაკუთრებით აი ევრო ასოცირების ხელშეკრულების ნაწილია ამ კანონის მიღება და ფიქრობთ, რომ ჰარმონიზაციის პროცესისთვის მნიშვნელოვანია. თორემ ჯერ კანონი მივიღოთ საგაზაფხულო სესიაზე და რასაც შემოგვიმოს, რომ მე რას გარკვეულით რომ იყოს მოსამზადებელი ეტაპი თქვენთვისაც. კარგი, გავანებოთ ავტომობილებს და მივხვდეთ იმისა, რომ ჯიპით მგზავრობ და ზოგადად ჯანდაც სადაზღვო სექტორზე მინდა ვისაუბრო, ჯანდაც მიმართულებას მაშინ მნიშვნელოვანია. არის თუ არა დღეს საკმარისად მოქნილი საქართველოში სადაზღვო სექტორი გულისხმობს შეთავაზებების ნაწილში და მეტ მოქნილობას რა მოქცენდათ? აი მაგალითად მოცდის პერიოდები და ამ შემდეგ და ამ შემდეგ. საუბარია, რომ ბევრი არ ყიდულობს ჯანმრთელობის ინდივიდუალურ სადაზღვო პაკეტს, იმიტომ რომ იქ რაღაც მოცდის პერიოდებია, კონკრეტული დეტალები, რომელიც მოხმარებას არ მოსწონთ, ზოგი ამბობს, რომ ძვირია და ამ შემდეგ. მოკლედ ამ პროდუქტს რა გახდიდა უფრო მოქნილს და უფრო იაბს. მიკვის, რომ გააქვს ესეთი აქმა, რომ მოუქნელი პროდუქტია, რადგან ესეთი ასევე კორპორაციულ დაზღვევაში სული სხვა შეთავაზება ინდივიდუალურში, ეს ბუნებრივია. რაც შეეხება ინდივიდუალურს, აქ მოქნილობას არ არის საუბარი და არც იმაზე, რომ ხალხი არ ყიდულობს, უბრალოდ სხვადასხვა კომპანიები თავად ერიდებიან ინდივიდუალური დაზღვევის გაყიდვას, რადგან ეს არის ძალიან მაღალ რისკიანი. და ძირითადი შეზღუდვები, რაც აქვთ კომპანიებს ჩვენმათ შორის, არის იმისთვის, რომ ავიცილოთ ანტისელექციის რისკი, ანუ როდესაც კორპორაციას რაღაც ჯგუფს ასხევ, იქ ეს ანტისელექციის რისკი მეტაკლებად დაცული ხარ ამისგან, მაგრამ ადამიანი რომ მოდის, ანუ რომ არ დაზღვიო შენ პორტფელში, რო არ აღმოჩნდეს მხოლოდ ისეთი ადამიანი, ვისაც მაგალითად უნდა, ვისაც უნდა დაუფინანსო ოპერაცია, რა, გეგმიური ოპერაცია. ასე შემთხვევაში უბრალოდ ეს პორტფელი არ იქნება მომგებიანი და ადრე თუ გვიან მოგიწევს ამის გაუქმება, რა, ეს რისკების მართვის ანაბანა. აი შეზღუდვები ამიტომ არსებობს, ეს მოუქნელობაზე არ არის აქ საუბარი. ჩვენ მაგალითად ინდივიდუალური დაზღვევა გვაქვს, ერთ-ერთი იწყება თვეში 30 ლარიდან და არსებობს ისეთიც ინდივიდუალურში, სადაც თავისუფალი არჩევანია. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა. საინტერესო წარმატებები, მოკლედ ორი 23 რაღაცნაირად გარდამტეხი წელია სადაზღვო კომპანიებისთვის, ამ ბიზნესისთვის და იმედია, რომ მოლოდინები რაც არის თქვენი გამართლება. მიდმაც მომაცდან
ესტონური მოდელი შეგეხებათ და ესეც კარგი ამბავია, რაც ვისაუბრეთ მე წვის განმავლობაში სკრინის პლატფორმაზე. მადლობა. Thank you.